ამიდის გაუარესებასთან ერთად ბაქტერიულმა და ვირუსულმა ინფექციებმა საგრძნობლად იმატა რუსთავის ბავშვთა საავადმყოფოს დღეში 10-დან 15 პაციენტამდე აკითხავს. დაბალი ტემპერატურა და სეზონისთვის დამახასიათებელი დაქვეითებული იმუნიტეტი ინფექციის გავრცელების რისკს კიდევ უფრო ზრდის. პაციენტები ძირითადად სკოლამდელი და სკოლის ასაკის მოზარდები არიან. აღნიშნული დაავადებები უშუალო კონტაქტითა და ჰაერწოთოვანი გზით გადადის, ამიტომ მედიკოსები მშობლებს მეტი სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. მომართვიანობა გაზრდილია, არის ვირუსული ან ბაქტერიული ინფექცია. ეს ხდება ლაბორატორიული გამოკვლევების შედეგად დგინდება. მომართვა იყო როგორც სტაციონარულ მომსახურებაზე, ესე ამბულატორიულზე. ამჯერად სტაციონარში უფრო დაკლებული ავადმყოფთა რაოდენობა, მაგრამ ამბულატორიული მომსახურებისთვის მაინც გვაკითხავს ავადმყოფი, დღეში 8-10 მაინც მოდის მინიმუმ. უკეთდებათ ინტრავენური ინფუზია და დანიშნულება მიეცემათ და მკურნალობა გრძელდება ბინაზე.